მოგესალმებით, ჩემი ძვირფასებული, ჩემო კარგებო, ჩემ მშვენიერებო, დღეს ჩვენ გავაკეთეთ გაშლა, იქნებით თუ არა ერთად. Ანუ რა მომავალი გელოდებათ, შეიძლება ეს კითხვა გებადებათ, ვფიქრობთ, რომ საერთოდ ნუ დაუშვათ, ან იჩხუბეთ, ან დაშორდეთ, ან ადამიანი გაქრა, კაცებს ეგეთი თვისება აქვთ ხოლმე, სხვათა შორის, უცბად დაიკარგებიან, ნუ გოგოებმაც იციან, ნუ ნახოთ ახლა, ჩვენ ვკითხოთ ახლა. Taros, იქნებით თუ არა თქვენ ერთად. Საერთოდ აი სამომავლოდ ხო, როგორ განვითარდება თქვენი სიტუაცია. ახლა ჩვენ როგორც ყოველთვის გავაკეთებთ სიგნიფიკაციას და თანთვის კიდე უკვე რაღაც ბევრ ამას იქიდანაც კი გავიგებთ, ხო? ახოთ ახლა გოგოს ენერგია. გოგო ახლა როგორ გრძნობს თავს? Ну, чанс, ну, чанс. Сюда, если могу, чанс. Так, бичес энергия. Ткен раз пикропт, этот раз грызнопт. Раз пикропт, раз грызнопт. Что не бичет, кто не кот наберем, а писи. Эхла рахтеба ткен с шоурис. Ткен ругур რა გინდათ ამ ურთიერთობიდან, მას რა უნდა ამ ურთიერთობიდან ვნახოთ და ვნახოთ ჩვენ კიდე რა. ვნახოთ კიდე ჩვენ რა. Так, მოდი დააბაკასკა, იქნებით თუ არა ერთად აი კითხვა ასე იყოს, აი აქ. Товары. Таркит. Ну, აქ არის ბოლოში ადამიანი თუ ну დიდი ხანია ფიქრობს, მაგრამ რაღაც ესეთი სიტუაციები ხდება, ეტყობა. Ну, там трансформация ещё, что не бичик. Ай, нахуй таба. Гого. Ай, ха Гого არის როგორ, იცით, ახლა ამ შემთხვევაში ნახეთ, რა ხდება. თქვენ ხართ ამ შემთხვევაში, აი ამ შემთხვევაში გაორებული. Არიცით, რას უნდა ელოდოთ. Арицет, ერთად მივდევართ, არ მივდევართ. იქნება რამე, არ იქნება, იმიტომ რომ სიტუაცია შეჩერებულია, ხარ შეშფოთებული. აქ მე არ გამოვრიცხავ, რომ ვიღაცა შეიძლება ეჭვიანობს, ფიქრობს, რომ სხვავინმე ხო არ აყავს ნეტა მაგას, ხო? ან ჩუმად ხო არ ელაპარაკება ვინმე, ვინმეს. მაგრამ აი როგორ ხართ, იცით, თქვენ სხვადასხვაშორის უკვე ესეთ ენერგიაში ხართ, რომ შეიძლება ვიღაცას ну, აქ როგორ ესეთ როგორი თემაა, იცით? ადამიანს შეიძლება კონდეს ერთგვარი შიში არ დარჩი მარტო. სხვადასხვა არის ზოგჯერ ამ არკანით, რომ დაუშვოთ ახლა ხომ ну, ყველაზე შეიძლება არა, მაგრამ მე შემიძლია თქვა, რომ აქ ვიღაცას გაქვთ კონდეს ესეთი ფიქრი, რომ საერთოდ ახლა ვინმე სხვას ნუ ელაპარაკებით, რა მოდეთ ესე ვთქვათ, ხო? ან ვიღაცა ვთქვათ, ახლა ყავთ ესეთი ადამიანი, ვინც გელაპარაკებათ. ყოველას არა. უბრალოდ ფიქრობთ თქვენ და უფიქრდეთ, შეიძლება თქვენ მეგობრებს ელაპარაკებით, თქვა თქვენ და ქალს თქვენ დაუშვოთ უმხელ თქვენ სიტუაციას, რომ აი არ ვიცი რა გავაკეთო, საწავიდი სიტუაცია გაჩერდა, არც ეგეთ, არც აგეთ. აი როგორ მოვიქცე, საერთოდ ვახსოვარ მაგას, აღარ ვახსოვარ, იმიტომ რომ აქ ეთყობა, ну, кай хани რაღაც მოხდა, ისეთი მომენტი, რასაც თქვენ გაშფოთებთ. Раз пикробт თქვენ, ну, пикробт თქვენ საქმეს, თქვენ თავზე пикробт, ეგაც კარგია, საქმეთ ხარ დაკავებული. Მე ყოველთვის გეუბნებით, როცა სიტუაცია გაუგებარია და როცა სიტუაცია არის ესეთი, რომ თქვა პარტნიორი სადღაც დაიკარგა. ყოველთვის უნდა დაკავდეთ თქვენი საქმეთ. აქ გლოიარებით და იმით, რაღაც ცუდი ფიქრებით და რაღაცებით ვერაფერს ვერ გახდებით. აქ ადამიანი არის დაკავებული თავისი ოჯახით, თავისი საქმით, თავისი თუ აქ ბიზნესი, ხო? სადღაც შეიძლება вообще даже ისვენებთ შეიძლება რა, მაგრამ ფიქრი რა არის, იცით, თქვენ ცხოვრებაზე ფიქრობთ, მე ასე ვეტყოდე. აქ შეიძლება ანალიზსაც აკეთებთ თქვენი ცხოვრების რა. აი შეიძლება აა
აქსარდოთ ის რა ამ დასტაში წამომწონს მე პენტაკლების დედოფალის და თენ პენტაკლების მეფეც, იმიტომ რომ აი თითქოს რაღაცნაირი უფრო ბრძნული პერსონაჟები არიან. აქ გეტყოდეთ რა ადამიან შეიძლება ზოგჯერ როცა როგორ ხართ, აი ეს დაჯდებით თქვენთვის სკამზე, თქვა ყავას დაისხავთ და ფიქრობთ, აი ესე ჩაფიქრებული, რომ აი ეხლა აღარ მინდა აი არაფერზე, თქვა აი ნუ არამე, ნუ დაჟე აი ნახეთ თქვა და დაალაგება და რაღაც მეტაკლები ზედოფარი ეგეთი ტიპია რა, ახლა უნდა დაალაგოს ყველაფერი, უნდა ქონდეს სუფთად მოწესრიგებულად და ასე შემდეგ. აი აქ თითქოს როგორ ხართ, ან უკვე გადაღლილი ზიხართ, უკვე ბევრი საქმე გააკეთეთ და ზიხარ და ფიქრობთ, ან საერთოდ როგორ ხართ, იცით, აი აღარ მინდა უკვე არაფერი, პროსტო ვიჯდეთ ჩემთვის, აი მინდა დავჯდე და აი ზოგი შეიძლება თქვა აი საათობით შეიძლება ზიხართ, ან გაშლებს უსმენ თქვა ხო, ან ისე თქვა ფიქრობთ თქვენს ცხოვრებაზე, აი რაღაცა ეგეთი ანალიზ აკეთებთ ამ სიტუაციას, რაც ახლა ხდება. და აი დაჟე მე ვეთყოდი, რომ აქეთ ადამიანი ფიქრობს გავაგრძელო საერთოდ მე ეს ურთიერთობა თუ დავასრულო, რა ვქნა, მაგრამ საბოლოოდ რო თქვა, არა, აქ თქვენ გენატრებათ ადამიანი, მაინც გენატრებათ და მაინც იხსენებს და შეიძლება ატრიალებთ ბევრ რაღაც მომენტებს, მაგრამ ну ак армодис ისეთი ენერგია, რომ ადამიანის, რომელიც თქვათ არის აი გახარებული, ბედნიერი, აი არც უბედურია, მაგრამ უბრალოდ ესეთ ენერგიებში თითქოს მინდა დავფიქრდე, მინდა ჩემთვის ვიყო, მინდა გავაანალიზო. აი გრძნობა ნახოთ აბა. რა გრძნობა გაქვს? გრძნობაც როგორი არის, იცით, აი თითქოს აქ დაჟე ვეთყოდი მონელებული, როგორ იცით, ან როგორ არის, ხო გითხარით, ადამიანი აქ აკეთებს ანალიზს, როგორ ხართ, იცით, აი იხსენებთ და გრძნობაც არის, როგორ აი თითქოს მშვიდად ვარ, მაგრამ როგორ აგიხსნა ეს სიმშვიდე, ვერ გეტყოდა იმერ რო გითხოს ხო, აი აღარ გიყვარს რა, აღარ აქ აკეთე გრძნობა, აი როგორ ხართ, იცით, კი მნიშვნელოვანია ჩემთვის ეს ადამიანი, კი იმ რომ აღალი არკანია ხო, მაგრამ ტრანსფორმაცია არის აქ ადამიანი, ხო გეუბნებით ერთ აი მშვიდად თავისთვის აცნობიერებს იმას, რაც ხდება ეხლა, აი ხო ხდებით, მეც როგორ ლაპარაკობთ, ანუ ესე მონელებულად რაღაცა ეგეთი რაღაცა ქვეცნობიერად რა ხდება. Ну, коцнобират майнца, как თქვენი ყავთ იმპერატორი, ფიქრობთ მაგაზე თავისთავად. А, თქვენთვის ეს ადამიანი მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა. თქვენ ახლა აქ არა გაქვს დასრულებული, თქვათ, ახლა ამ ადამიანს არც ფიქრი, არც არაფერი. უბრალოდ როგორ ქვეცნობიერად თქვენ გინდათ, რომ ეს ადამიანი იყოს თქვენ ცხოვრებაში და ითამაშოს დიდი როლი. გაიგეთ, რომ ზოგს შეიძლება, რომ ну თუ თქვენი ქმარია, რა თქმა უნდა, თქვენ მაღაზე ფიქრობთ, ეხლა ზიხარ და ქმარზე ფიქრობ, შეიძლება რამე მოხდა სიტუაცია, რომ თქვა ან დაშორდეთ, ან ტრანსფორმაცია წავიდა, ან თქვა დიდი ხანია უკვე არ გინახიათ, ეს თუ ქმარია, თუ ქმარია არ არის, თქვენ ფიქრობთ, რომ აქ თითქოს ისეთ რა არის, დაღლილი ხართ, რომ ყველაფერი არის ეტყობა თქვენს კისერზე, გაიგეთ, აი შეიძლება თვითონ ეს ურთიერთობაც რა, ანუ თითქოს აი აქ მე ვკითხულობ ამ წუთში, იცით, აი რაღაცა დაღლილი ადამიანის ენერგიას, რომელიც აი უფიქრდება იმას, აი რა იყო, როგორ იყო, რანაირად იქნება, არ იქნება, აი თითქოს საერთოდ ღირს, არ ღირს, ხო ხდებით ეგეთი რამე, რა გინდა დამორთიერთებიდან. აქ დაჟე ვეთყოდი რას, აქ თითქოს ადამიანის ხათაშორის იღვიძებს, იღვიძებს და ფიქრობს უკვე ჩუბი არ მინდა, აი ეს უსიამო აფრიაკება არ მინდა, აი თუ დაუშვათ აქ არის სიტუაცია, რომ თქვენი კაცი წავიდა თქვა სხვა ქალთან და თქვენ იცით ეგა ხო, კი ქმარია ჩემ, მაგრამ მე უკვე აღარ შევებრძოლები, სადაც უნდა იწასულა, აი ეგეთი რაღაცა არის, გაიგეთ, რომ მე ახლა აქ არ დავიწყებ ახლა იმაზე ნერვების შლას, თუ არავინ სხვა არ არის აქ, უფრო დაჟე ვეტყოდე რა არ უნდა, თქვენ აღარ გინდათ უსიამოვნება, რაღაცა ესეთი ლაპარაკი თქვათ, აი უაზრო, ანუ აი სხვანაირად გინდათ ეს ურთიერთობა წაიყვანოთ, გაიგეთ, უფრო ეს ყველაფერი რაც შეიძლება იყოს თქვათ, აი ეს კრიზისიდან გამოსვლა გინდათ რა, გამოსვლა, აქ გადაიღალეთ, მე რატომღაც მოდის გადაღლილი ენერგია, რა ვქნა,
კი, უფიქრდებით, ფიქრობთ თქვენ ამან ნოგა დაიღალეთ. იცით რა არის? აქ დაჟე ვეთყოდეს შეიძლება, ნუ არ ყოფნით ჰარმონია. გაიგეთ ეს მინდა. არ ყოფნით აქ დაჟე რა არის? შეიძლება მომენტ ვიღაცისთვის ეს არის აი ეს გახსენებაც არის მტკივნეული, გადამღლელი, გადავიღალე. Zogi შეიძლება ფიქრობს დაჟე უკვე ხო ნუ დაკარგვაზე სიყვარულს დაკარგვა, მაგრამ ზოგი აი ავან ტყობურათაც იხსენებს ამ სიტუაციებს, ხო? იმიტომ რომ რა არის, იცით, გინდა თქვენ ახლა ბედნიერება, აქ დაჟე გეტყოდეთ რა, შეიძლება ადამიანები ისე არიან ერთმანეთთან დაკავშირებული ენერგეტიკულად აქ, რომ გჭირდებათ აი თითქოს თქვენ თვითონ ეხლა ცდილობთ რომ რამე ენერგია მოიპოვოთ, იმიტომ რომ შეიძლება აქ ენერგია გამოცლილიც იყოთ, მაგრამ იმიტომ რომ ეს სიყვარული თქვენ, ეს ადამიანი არის თქვენი ენერგა ენერგიის წყარო და თქვა ეხლა რომ არ აყავს ეს ენერგია ადამიანი თქვენს გვერდზე, თქვენ შეიძლება როგორ ხართ, იცით, აი მაგის გარეშე აი ვერ ვივსებიან და მინდა რომ საბოლაოდ რა ეგ სიტუაცია უკვე აი რაც არის ეს მტკივნეული დასრულდეს. სიმშვიდე მინდა, სიმშვიდე, დამშვიდე მინდა. აი დრო ძალიან შეშფოთებული ხარ, არ იცით რა გზას დაადგეთ. დავასრულო ეს ურთიერთობა თუ კიდე თქვა არის რამე შანსი, იმიტომ რომ აქ ენერგიას თქვენ ახლა ნახეთ, მაინც ეს ერთი და იგივე ენერგია ხართ, ხო? ხა და გჭირდებათ ამისი ჩახუტება, სითბო, ივსებით ამასთან ერთ ურთიერთობაში და ეხლა როცა არ არის ადამიანი თქვენ გვერდით, თითქოს აი გამოცლილი ვარ, აი ეგეთი მომენტი არის რა. კარგით, ნახოთ ახლა ჩვენ ბიჭი არის რაღაცა პაჟის როლში არის ახლა, ხო? Ну, ак შეიძლება სწავლა იყოს ასახში, არ გამოვრიცხავ. არ გამოვრიცხავ. აქ თითქოს ადამიანი არის, აი როგორ იცით, მოიცადეთ. იცით რა არის, შეიძლება ადამიანი მართლა აი ზოგისთვის იქნება ის, რომ ახალი აზრებით არის ეს ადამიანი, დაუშვოთ, ხო? შეიძლება ფიქრობს უკვე გზაზე, ფიქრობს თქვათ ახალი გზა უნდა ადამიანს. რაც ეხება აი ვიღაცისთვის გოგოებო, აქ იქნება როგორი მომენტი, ადამიანს უნდა ახალი ურთიერთობა, ახალი გზა, ახალი, ანუ თვითონ განულება არის, გაიგეთ? ანუ შეიძლება თქვა ახლა ფიქრობს რომ ახალი ურთიერთობა შეიძლება უნდოდეს, გაიგეთ? აი თვითონ როგორი მომენტი არის, აქ ცოტა უფრო ბრძენი ადამიანის ენერგია მოდის, აქ ცოტა უკვე ისეთი პატარა ადამიანის ენერგია მოდის რა, ისეთი აი რომელიც ადამიანი რომელიც გაურბის თვითონ თავის სიყვარულს, გაიგეთ? ახლა კი აქვს მაგას, ახლა კი იყო რაღაცა პერიოდი, მაგრამ რატომღაც უყურებს სადღაც იქით, არ ვიცი, გვაქვს ჩვენ საერთო გზა, სადღაც უნდა წავიდეს, შეიძლება თქვა გზაშიც ეს რა მოიცადეთ თქვენთან ურთიერთობაში, მოიცადეთ ერთი წამით. და ბიჭებო, აქ შეიძლება როგორი მომენტი კიდე, ეს ადამიანი ეხლა საერთოდ აი როგორ სიტუაციაში არის, ზოგი შეიძლება მიდის ეხლა სადღაც ან დღეობა არის, ან ზეიმი არის, ან დაჟებში კორცილში შეიძლება მიდის რა, ქვეცნობიერად ეხლა ცდილობს, ნახეთ ორი ვარიანტი შეიძლება, ან მეტყვის უყოლა ვარიანტს გოგოებო და თქვენ ნახეთ რა დაიჭირეთ თქვენ, რომ აქ რაღაც ახალი მასე არის ენერგიებში, აი გრძნობა შეიძლება ადამიანმა დაყვა თქვა ახლა დაფიქრდა და ვიღაცისთვის განულება მოხდა, ახალი გზაც აერჩია და ფიქრობს რომ მე უნდა ვიფიქროთ ჩემს თქვა მომავალ ცხოვრებაზე, ხო?
Ceva cursuri și mi-a dat viața, tu cât pe grup să ai o hoșele, vă rog, vin mișe, i se tiro, tu cât o geache și o cuna, și i zileva. Tu ghide are să rogori momente, schvă, a cahla. Meori versia. Și le bada mi-a dat pe cărda ac, meori versia. Vigați să i o raz ghid hare. Este ta ușut imșem, tu hobașe tot cu i se tiro magas vigața caus. An, cu atât Damiani, romele se scot, u cu tot eciui conda, tro, Damiani, țavat, că nu urte, tu bidanda, a es amatisul. Pe ori versia, și le bai, o să ganule barașe, are sra, a ca hal energie, și are Damiani, și le bai, cu să iună mipțeru, da vela parako, au stă sicarul, imitru mene treba țalian, gzaze și le bai, unde ați asula magara, ați da prole bebe, are da vermi, disma, ca cu ați dar e supro. Titkos ai țalien bavșuri energie, ra. Anu, titkos... Picrops am urtuit o bază, romeleț Aris, ehla, picrops, radkma unde, rogurar picrops, da unde musulat contan, Aris, a egeti moment, a ehla, met, sota kidi dromci, și debata mere o coe, sota kidi da velo de bi, sota kidi dam șuit de situația, da, mere auțelvat, met, aval, cims, gokostan, Aris. Ideari momente ro sheileba adamiani ragatsas seriozuri tu urtiertoba aks gimalavs tken. Ai eget eget sheileba iqos vigatsistvis. Magram ai kho gitkharit rogor miqvars pipintaklebis es. Am adamians bednereba unda, am adamians unda კაი ცხოვრება უნდა, აღარ უნდა მიჯაჭული ურთიერთობა, აღარ უნდა, იცით რა, აქ შეიძლება ხოთაშორის ადამიანი იყოს კიდე როგორ, იცით, გეტყვით ნახეთ, კიდე წამოვიდა ინფორმაცია, შეიძლება ადამიანი განთავისუფლდა, რაღაცა სიტუაცია ქონდა, სადაც აუცილებლად უნდა ყოფილიყო ეს ადამიანი, ეხლა განთავისუფლდა ეს ადამიანი და არის, აი თქვათ, ნუ, კაი ხასიათზე რა. Და ეხლა შეიძლება თქვენთან მოვიდეს სრულიად მოულოდნელად, რომ აღარ იცის რომ თქვენ შეიძლება არც ელოდებით დაუშვათ, ხო? შეიძლება თქვენთანაც მოვიდეს სრულიად მოულოდნელად. Და იქ, იმიტომ რომ ბედნიერება უნდა. Კარგით, მაშინ კიდე მაინტერესებს აბა ვკითხო ახლა. Კიდე მაჩვენეს, აი ცალკე, იმიტომ რომ ძნობა ცალკე მაჩვენე ამ გოგოს მიმართ, რომელიც ეხლა შენზე ფიქრობს, რომელიც ეხლა ამ წუთში უყურებს შენ ამ გაშლას. ამ გოგოზე მელაპარაკები შენ რას? აი მაგის მიმართ უგრძნობა მაჩვენე. აქ ნახეთ რა უნდა და აკაც სექსიანი იყო. ახმარების კი არა კურთხევის. Ak, როგორ არის, იცი, ძალიანაც მინდა რომ არ ვიფიქრომ იმაგაზე, მაგრამ არ შემიძლია. Ძალიანაც მინდა რომ განთავისუფლდე მაგისგან, მაგრამ არ შემიძლია, მიყვარს. Ეს მიჯანჭულებაც არის, ეს წყობა თქვენს, აკაც წყობა ამას მეუბნება. იცით რა არის, შეიძლება ადამიანი ფიქრობს თქვა ოჯახის შექმნას, მაგრამ თუ დაუშვა თქვენ ახლა უფროსი ხართ მაგაზე ან რაღაც თქვა, შეიძლება თქვენ არ ახართ თავისუფალი, ეგ შეიძლება იყოს და ვერ და ამას ვთქვათ, უნდა ეს ბედნიერება ვისთან კიდე ამ გოგოსთან, ვინც ახლა თქვენ შორის რა ხდება, მანძილი ნახეთ, მანძილი ხდება თქვენ შორის და რაღაცა სიტუაცია, რომელიც აი გაიწევა. ეს ბედნიერება შენ ამ გოგოსთან კიდე თუ სხვასთან. Ხოდაშორის თქვენთან, იმიტომ რომ ეხლა არის რაღაც, ხო გითხარით, ტრანსფორმაცია. აქ მინდა რომ დასრულდეს ეს საბოლოო, დასრულდეს ეს გაუგებრობა, დასრულდეს, რომ აღარ შემიძლია, თქვენ და შეუძლია მას უკვე ხართ. იმიტომ რომ მეკითხეთ თქვენზე. Კარგი, დაბა მოდით ნახოთ ახლა იქნება თუ არა. მობძანდება. Mobrzandeba, mokcers, mobrzandeba,
დაგელაპარაკებათ, რომ აი შეიძლება ეკასა დღეს რო არის წეულებაზე, შეიძლება იქ დალეს ცოტას და თუ დაურს кайხანი არ დაურეკე და რეკავს ან რაღაცას მოგწერთ ეგრევე, აი ნახავ თქვენ თუ არა. და მოვა. აქ გაგრძელდება ურთიერთობა. Da, Romova, aba acra, raga zgoaciu ne bde mașini să dăm ieni. Acă de ce le băiți trebuie momente, iar ce le băuți așa și raga să probleme bie conde, romel de scând arge obne bodat, ca e get, da, imi tomne o ciumă, dar arana erat, pentru că când gii hart niște lovani mă gram, da, are gamodio de urtiertu baze, are ce de raut hra. Raut, ramu, am asupra, serios, nu știu nici ce. Da, arge, da, mă mit hare, mașin, șen, șen, kieram. Romi, hal, am gogos, tam, tu ca to, rasa, pirep, și na, era, ragegma, ca am gogos, ragegma, ca. Ochi, ne drăsti, gogo, bim, to, la, a ti, ani, pentacle, bis, roi, uda, ismet, kie, strah, teba. Vigațastan ce mo sau ar lebo să da mea nem modră ghitrătru să mă mală tu holdăm hot șental min de viho. Iși da ușup me în procent săți roac și leba mu vedeți da etpus ro și înhar ce mi varscoave și înhar ce mi u sau ar le se da mea nedem gam omlăviți o tăliți horbă șental min de viho gogo vă a care s roguri urtiertă băițit. Acum, ძალიან მნიშვნელოვანი კარი ხარ თქვენ მაგადამიანის ცხოვრებაში და აქ არა მხოლოდ თქვა აი ამ კაცისთვის, ამ სულისთვის. კი, აქ გამოდი ხარ თქვენ რაღაცა აი ამ ხუთიანი რო იყავით ხუთიანში თქვენ ხუთიან პენტაკლები რასაც ელოდებოდეთ всё გამოდიხარ თქვენ მიდიხარ დიდი სიყვარული ფილოდება თქვენ თქვენ თვითონ რაღაც ახალი ეტაპი გეწყებათ ეს ადამიანი რომ მოვა იცით რა არის აბა რა მოქმე აა მოიცა ტრანსფორმაცია ხო მაგაზე იყო კი ტრანსფორმაცია ხო მაგაზე იყო აქ სადღაც სადღაც ნახეთ აჰა დასრულება ტრანსფორმაციას ნახეთ კი, აქ თითქოს ადამიანი განულდა. აი ეს არის განულება ამის რას ნიშნავდა. განულება ვა, აი ამას ნიშნავდა. კი, არჩევანი გააკეთა მაგან. სიყვარულის კენ. კი, ამან ბევრი ფიქრა, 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 ფიქრა. Bevri pică სიყვარულზე bevri, bevri ძალიან აი იყო ațon, da, ațon, da, ațon, este როგორ ავ თქვა მიხვდეთ ხო? Da, ის რა ქვია. Კი. Იმდენი ფიქრა რომ მიხვდა რომ ეს არის ჩემი შანსი, ეს არის იქ სადაც მე უნდა ვიყო. Კი, ეს არის ჩემი გადაწყვეტილება. Ეს ქალი. Da, გადაწყვეტილება. Ნახეთ, ახლა გოგოებო, აქ როგორი პოზიცია იქნება. Ადამიანი ამიდის გეგმები აქ ახალი ცხოვრების. Tu da ușvat, ეს ადამიანი არ მოქმედებდა თქვენს მიმართ და იყო აი ასეთი ცივი თქვა და პაუზაში იყო არაფერს არ აკეთებდა აი ეს ეხა სერიოზულად მოდის აი თითქოს დაფიქრდა ძალიან კარგად ბევრი ქონდა ამას დრო იმისათვის რომ ეფიქრა დრო აი ეს არის მთავარი ჩვენი ხო აქ გაანალიზა ამ ადამიანმა სიტუაცია გაანალიზა და მიხვდა რომ არ შემიძლია მე ამ ქალის გარეშე არა აი არ შემიძლია მაგ აი სუფიქრი ფიქრი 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 თქვენზე არის აქ
კი. Unde gamu vide, mi mașin, mă rog să mă găsesc în vir, aveți zan, cargat vir, aveți zan, e bidnieri, va. Ehla, oko arșemidzli, am deni picrit, oko arșemidzli, da, amagram, am deni picrit, și se dame, ne mi-o hotărui, să risc ce mi ganze, anume, mena treba, salie, mena treba, ce mi gogo, mena treba. Ok. Aki treba situația. Da, იწება სხვა აი უცბად შემოდის ეს ადამიანი, თქოს ღმერთმა გამოგიგზავნა, მაგრამ აი განიკურნა თქვენ ყველა პრობლემებიდან და გოგოსთან, რომელიც არის ზვირფასი, თავის სიყვარულით მოდის, არ უნდა მას დაკარგვა. Არ უნდა. Აი, ას ჩემოლამაზი გვიქნებით, რა თქმა უნდა, იქნება სიტუაცია არ არის დასრულებული, გაგრძელდება თავის თავად. Amit mă gândesc jube de vam tău, mi-a fost cu antitonul cu ho. Rog, o la peri principi, că arga tunda e, o să mergi sfârșit, rog, o să bidnire, ba, o la pesim hod, am hod, cargs. E avit bidnire, ghiu, arde, da, ma dobaru, ce-mi tanhade, ma dobaru, mentabite.